ჩუმადი ხომეფე კატები ხეფე როცა არაფერი უკეთები არის ტრაგი კომედია რომ ამაკაცისათვის ეს საამაყო მომენტია სანა მანდილოსანია პატიოსანი თუ ასე იცნობენ შინაგანად რომ სიყოსნა ბოსანი ნორჩა უკვე ბედნია რიცხველია ნუგა შინია ქალიშვილია არავის გაუშიმია სანამ ნიჭი გადატონილია იმითი რას ნაგავია და ნიჭი უბრალოდ გმობილია სანამ დედა შენი საყვარელი გადაცემა პროფილია მისი ინტელექტი უარყოფილია ჩემი ფავორიტია ვინც კოლორიტია და არავისაც კოლორიტი ქვია და მასზე რაღაც მითია სანამ სწორი შეფასება არ იქნება საზოგადოებაში მენდე ფნელი ამინდია სანამ რეჟისორი ხასაბია ხასაბი კი რეჟისორობს ყველა ფილოსოფოსს უნდა რომ შეგისწოროს რამე ყველა გადასული ზებნას იესოროს ეცემს თბილი ადგილი იბავოს ბოლოს ყველა მცდელობა ერთი და იგივე თითქოს და მომიცხეს ფუნტი სულ ყველა ცდილობს ეცემოს გაოსვას ხაზი მას ჩემში რაც არის სულდი არა და მინდო და მენახა გუნტი არა და მინდო და ამენ თუ შურქი ამიტომ არ გაგიკვირდეს თუ მიზეზის გარეშე წავიდნენ გაქციეს ზურგი მათ ბევრი ვიცი მარტო ლაპარაკი შეუზვია საქმე საქმეზე ვიდგება მაშინ არავინ ჩანს მე ისინი მაჩვენებენ რა სწორი მარა სხვის დასანახად გადაწერენ პირს ჯვარს ვინ ჩანს სანამ იყიდება არხი არხი კი არა ხალხი ხალხი კი არა ხალხის აზრი სანამ მახვის დახრი შენ და ხმას არიღებს სანამ თავსაც დახრი მანამდე იდი ნახოი სანამ სულ ყველა შეცდომისაკენ ხელს გაიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ ჯერ შენს თავში ჯერ სანამ სპენტოპი მოვდივარ მუდამ და შეცდომებზე განიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ ჯერ შენს თავში ჯერ სანამ სულ ყველა შეცდომისაკენ ხელს გაიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ ჯერ შენს თავში ჯერ სანამ სპენტოპი მოვდივარ მუდამ და შეცდომებზე განიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ შენში ჩემს თავში ჯერ სანამ საკუთარი თავი დავაჯერეთ იმაში რომ ყველაფერი რიქსია აქ არაფერი არ იცნობა მენ და ვისა ვისია და კლავის მექანიზმია და ნეტავიში ვისია ან რამდენი სურპრიზია და სანამ მარტო ვიამაღებთ ხანწები და ხანციანი კაცებით რომელიც მარტო კაცია თუ გაცხება სანამ შეშინებულია ქალაქი თუ ტელეფონზე შემოვიდა უცხოს არი ბანკი ხო არაცობა ამ დროს პარლამენტარები დახოცავენ ერთმანეთს თუ ვერ გაინაწილებენ გამოყოფილ პრემიებს სანამ კრიმინალი ვეკონები მარტო იმიტომ რომ ხიმილი და პოზიტივი არ უნდა ჩემბრავიერს ყველა გადაყოლილია ბიოს ლის პირომოციოს არ და შეიძლება სული განუტიოს შევეკითხე პიოს და მან მიპასუხა ნახდი რა ვქნათ ასათია ფაქტი რომ არ არის ფაქტი უაღიარებ თუ გიყვარს ყველა ნარკოტიკის მარტო პიკი არავი არაფერი უნდა გაიგოს არავინ არ არის სანდო ტიპი ეს სანამ თბილისის ყველა უბანში მენტი შკოდაშია და სანამ ჩემს ქალაქში ბოსობა მოტაშია სანამ ყოველი სამუშაოს ეძიება და ის კარგად იციან ქონიანმა ბიძებმა და სთავაზობენ ნათმონურ ჯაპიკებს ხალხს სხვა რეკსაკ და თანიღებენ კაპიკებს სანამ ტაქსისტები მოყობიან ისტორიეს სექს რომელიც საერთოდ არავის ქონია პოეტები მოსკაოპენ დუკონების შესაკერად ლექს მოთხან თქვენი აუდიტორია სანამ თანამოქალაქე სექსებიან ისე ვითომ საგანი თუ ცხოველია მაშინ როცა უცხოელი პრიორიტეტია მარტო იმიტომ რომ ის უცხოელია რა შეიძლება მაგით მეთხმას ფორმოტის არჩევნებითი და მოთხმული რომ აქვს აქ ყველაფერს პასარიდებთ მაგრამ მაინც იტყოთ ხმას ხალხისაგან ხმა გინდათ ადით თქვენი მარცხოვარები და საშეც ტომისაკენ ხელს გაიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ ჯერ შენს თავში ჯერ სპენტოპი მოვდივარ მუდამ და შეცდომებზე განიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ ჯერ შენს თავში ჯერ სანამ სულ ყველა შეცდომისაკენ ხელს გაიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ შენს თავში ჯერ სპენტოპი მოვდივარ მუდამ და შეცდომებზე განიშვერ ჯერ შენს თავში ჯერ შენში ჩემს თავში ჯერ იქნება ქართველი ჩამთელი თუ არ ვიმართებით ფრმად ვიხოთ ერთად და სანამ ერთმანეთს გავდოვნით პირველი ჩვენ თავთან მივიდეთ ბრალდებით რამე თუ ჩვენშივე ვერ მოხდეთ შესაცვლელი გოგ ჯერ კიდევ რამდენ რა მაშინ მე მენტი რომ მორჩა ყველაფერი ვერ განვითარდებით აქე